Տելեկոմպանիա Imedi და Prime Show სტუდია წარმოგიდგენთ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. აჭარა მხოლოდ ზღვის სანაპირო, ლამაზი გემები და კარგი დასვენება არ არის. აი მაგალითად, ვისაც ზემოაჭარა არ უნახავს, ის ვერ დაიკვეხნის, რომ ეს რეგიონი კარგად იცის. თუმცა დღევანდელი ჩვენი გადაცემის დასაწყისი არც ზემოაჭარაზე და არც ბათუმსა და მის შემოგარენზე. ეხლა მე ვიმყოფები იმ ადგილას, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. ადამიანები, ვიზეთ ჩვენ უმეტეს შემთხვევაში არაფერი ვიცით. ადამიანები, ვინც სამწუხაროდ ჩვენი ინტერესის, ინფორმაციისა და ყურადღების მიღმა არიან. თუმცა დღევანდელი ჩემი გადაცემა არც ამ ადამიანებზეა. მე უბრალოდ ძალიან მოკლედ ვიზუალურად განახებთ თუ რა ყოფაში უწევთ მათ ცხოვრება. შემდეგ ჩვენ შევხვდებით ადამიანს, ვიზეც მეტწილად არის დამოკიდებული მთელი ამ რეგიონის ბედიღბალი, სტრატეგიული გეგმები და მომავალი. და ბოლოს გავიგებთ რეალურად რა ელის ამ ადგილს და ამ ადგილას ცხოვრებ ადამიანებს. თუმცა ყველაფერი თანმიმდევრობით. დავიწყოთ. თორნიკა, პირველ რიგში მადლობა, რომ მოიცალე იმისთვის, რომ ამ ფორმატის სტუმარი ყოფილიყავი. მოდი დავიწყოთ ძალიან მარტივი კითხვით. ვინ არის თორნიკა რიჟვაძე? ალბათ ვარ ერთ-ერთი სახელმწიფო მოსამსახურე, რომელსაც მომეცა შესაძლებლობა, რომ ჩემს ოჯახთან ერთად ვემსახურო ამ კონკრეტულ დროის პერიოდში ჩემს კუთხეს, სადაც დავიბადე, გავიზარდე და მნიშვნელოვანია, რომ ის, რაც ბოლო წლების განმავლობაში უკავშირდება ჩემს საქმიანობას, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის ფრიადზე შესრულება. ამიტომ გამოგდის ფრიადზე, როგორ ფიქრობ? ფრიადთან ძალიან ახლოს, ჩემი აზრით. მომეცა საშუალება ვემსახურო ჩემს მშობლიურ მხარეს, ამბობ. როგორ მოხვედი აქამდე? მანამდე იყო საკმაოდ საინტერესო პერიოდი, როგორც კერძო სექტორში, ასევე საჯარო სექტორში, უცხოეთში სწავლის დასრულების შემდეგ ერთ-ერთ კერძო კომპანიაში, საერთაშორისო კომპანიაში მომიწია მუშაობა ძალიან ადრეულ ასაკში და ის, რაც იქ შევქმნით, ვამაყობ დღეს იმ კონკრეტული პროექტით, ყველაზე დიდი საინვესტიციო პროექტი განვახორციელეთ და ავაშენეთ ძალიან დიდი მასშტაბური ინფრასტრუქტურული და ენერგეტიკული პროექტი აჭარაში. შემდეგ უკვე იყო საქართველოს ენერგეტიკის სამინისტრო, სადაც მუშაობდი მინისტრის მოადგილედ და შემდეგ უკვე იყო ენერგეტიკის ფონდი, სადაც ძალიან ბევრ ინოვაციურ პროექტზე მიწევდა მუშაობა. ეს პერიოდი ნაკლებად პოლიტიკური იყო ჩემთვის, თუმცა შემდეგ იყო ახალი ეტაპი, როცა მაშინდობა გამომიცხადეს და გავხდი აჭარის მთავრობის ხელმძღვანელი. ელოდებოდი ასეთ შემოთავაზებას? ლოგიკურად ალბათ კი, გულწრფელად რო გითხრათ, იმიტომ რომ უკვე მაძლევდა ის დაგროვილი ცოდნას და გამოცდილებას საშუალებას, რომ
კიდევ უფრო მეტი დინამიკა შემოეტანა ჩემს კუთხეში. ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული სტარტი მქონდა რიგი ობიექტური მიზეზების გამო, მათ შორის იმის გათვალისწინებითაც, რომ არ მქონდა ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება და აჭარა თავისი შინაარსით, მაინც პოლიტიკური რეგიონია, ბევრი სხვადასხვა განზომილებით, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ერთ წელში შევძელი, რომ ამ პოლიტიკური დატვირთვისთვისაც მივჩვეულიყავი. სად დაიბადა თორნიკე? დავიბადე ხულოში, მას ჩემი მშობლები მამა ბათუმში მუშაობდა, თუმცა დედა ჯერ კიდევ იქ იყო და შემდეგ დაახლოებით 1 წლის ვიყავი, თუ არ ვცდები, როცა მოგვიწია უკვე ბათუმში გადმოსვლა. შესაბამისად ბაღშიც აქ მომწია მისვლა. მყავს მეგობრები სხვათა შორის ბაღიდანაც რამდენიმე და შემდეგ უკვე სკოლაც აქ დავამთავრე 11 წელი და ბოლო წელი ვსწავლობდი ამერიკაში გასვლითი პროგრამით. ძირითადად ზაფხულის არდადეგებს იქ ვატარებდი პრაქტიკულად მეორე დღეს აი სკოლის დამთავრებიდან უკვე სოფელში მივდიოდი და რა თქმა უნდა იქ ძალიან ბევრი თანატოლი მახსოვს, რომლებიც ბევრი მათგანი უკვე დღეს სხვაგან ცხოვრობენ, თუმცა ზაფხულობით არის შემთხვევები, როცა ვიკრიბებით ხოლმე. მახსოვს ბევრი ესეთ ბავშვური მოგონებები, რამდენიმე ისეთი ადამიანი, რომლებიც იქ ყოველთვის რაღაც კოლორიტს წარმოადგენდნენ და ასევე მახსოვს იგივე ეს ფეხბურთის თამაში, მაშინ იქ არც თუ ისე კეთილმოწყობილ სტადიონზე და სხვათა შორის ახლა წელს ვიწყებთ იქ პროექტს, მთლიან სკოლის დიდი კომპლექსის რეაბილიტაციას ვაპირებთ და მინდა რომ ის ძველი რაც იყო ის სტადიონი, მათ შორის ის სკოლა, აი გახდეს ერთ-ერთი სამაგალითო, როგორც აქ რეგიონში, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით. ხულოს რაიონი, სოფელი ვაშლოვანი და როგორც ხვდები, ჩვენ ახლა მოვედით ვაშლოვანის სკოლაში. ამ სკოლაში სწავლობდა მამაჩემი დაამთავრა ეს სკოლა და ბავშვობაში ხშირად მიწევდა ამ ადგილას მოსვლა და ორი გამორჩეული ფაქტი უკავშირდება ამ სკოლას, სამი უпростоრად. ერთი მამაჩემა დაამთავრა ეს სკოლა, მეორე თითქმის ქვეყნის მასშტაბით, ვინც თუ გყავს პინგ-პონგში ჩემპიონები ამ სკოლიდან არიან და მესამე, რაც გამორჩეული ფაქტია, არის ის, რომ ჩვენი სოფლიდან საერთაშორისო მისიაში მონაწილეობდა რუსლან მელაძე, რომელიც სამწუხაროდ ნაღვზე აფეთქდა და სწორედ მისი სახელობის არის ეს სკოლა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაუხტილდეთ მის სახელს. ხელში რაღაც გიჭირავს. კი, ეს მაქვს გეგმა, რომელიც უკავშირდება ამ სკოლის განვითარებას და ახალ ეტაპს, მათ შორის ამ სოფლისაც. ჩვენ გასულ წელს გვინდოდა ამ პროექტის დაწყება. ეს არის მრავალფუნქციური პანსიონი, სკოლა, რომელსაც ექნება ყველა თანამედროვე ინფრასტრუქტურა. ეს უკვე ძალიან მალე რამდენიმე კვირაში დაიწყება. იქნება ახალი თანამედროვე სკოლა, სპორტული დარბაზი, ასევე ახალი მოედნები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საძილე კემპუსი, რომელიც მაღალმთიან აჭარაში არა მხოლოდ ამ სოფლის, არამედ სხვა სოფლის ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას ისწავლონ ამ სკოლაში დარჩნენ დიდთოვლობის დროს. იქნება როგორც კვება, ასევე უზრუნველყოფა ყველა სატრანსპორტო საშუალებით, უნიფორმებით და მიმედი მაქვს, რომ ბევრი წარმატებული და წარჩინებული ახალგაზრდა შეემატება როგორც ამ რაიონს, ასევე ამ რეგიონს და რა თქმა უნდა შემდეგაც შევუწყოთ ხელს მათ განათლების მიღებაში. ეხლა უნდა გაგაცნო მაგარი კაცი. ყველაზე მაგარი პინგ-პონგის სპეციალისტი ჩვენს ქვეყანაში, მინუ რიჟვაძე. იგივე ბაბალი. სასიამოვნოა. გამარჯობათ, როგორ დამდებით? კარგად. მიხარია, ბევრი ჩემპიონები გაგიზდიათ როგორც. რა თქმა უნდა. საქართველოში ნომერ პირველი სკოლა მაგდიჩოგუში, ნამდვილად ეტყვი. იმიტომ რომ ეხლა გასულ წელს ჩატარდა საქართველოს პირველობა თბილისში, იმდენი медаლი წამოიღო ამ სკოლის ბავშვებმა, რამდენიც თელმა საქართველოს ერთად აღებულია. ნახდათ გეტყვი. ცოტა გვიანია, მაგრამ ჩვენს გვასწავლეთ. შეგვიფასეთ ახლა ჩვენ. კი, რა თქმა უნდა. წავიღებ
რომელი მხარე გირჩევდი? სულ ერთია. ავაწყოთ უნდა. ავაწყოთ. ბებია ბაბუა? ბებია ბაბუა ძირითად დროს იკატარებენ და აი ესეთი საქმესთან დაკავშირებული სტუმრობის პარალელურად ყოველთვის ვერ, მაგრამ ვცდილობ რომ მათი ნახვა მოხუცები არიან, უკვე ასაკში არიან და თუმცა ჯანმრთელად არიან და იმედი მაქვს რომ დიდხანს იქნებიან ჩვენთან ერთად და ძალიან ბევრი შვილიშვილები ყავთ ჩემს გარდა, თუმცა ყველაზე უფროსი მე ვარ. უფროსი ხარ. კი. და იმედი მაქვს. დარწმუნებული ვარ გაუხარდებათ ეხლა თავის შვილიშვილის ნახვა. იმედი მაქვს რომ გველოდებიან. ბოლოს როდის ნახე ბებია ბაბუა? ერთი თვით ნახე. ნუ ერთი თვე საკმარისი შოვალედია მე მგონი მოსანატრებლად ადამიანს. კი. მობრძანდით. ბაბუ როგორ ხარ? დიდი მადლობა. კარგად, თქვენ როგორ ბრძანდით? კარგად, ბებუ როგორ ბრძანდით? და ჩიქი ხუთო. სალამი. ბაბუა ჩემი, ვიცე-პოლკოვნიკი კაცი, ვეტერანი, ბებია ჩემი. მიუხედავად კოვიდისა, არიან ჯანმრთელად, აცრაც გაიკეთეს. სასიამოვნოთან პირველად ხარ ამ მხარეში. ზოგადად ძალიან ლამაზია. ღვინო ხო გვაქვს? ვინოც გვაქვს, ჭაჭა გამოხატეთ ეს თუ არა? ჭაჭაც გვაქვს. კი ბატონო. ყველაფერი. წავედით. კი ბატონო, მობრძანდით. შეიძლება მიწევდა ბავშვობაში ამოსვლა. ზოგჯერ ნერვებსაც უშლიდი, თუმცა იყო ნერვების მომშლელი შვილიშვილი. წყნარი ტკბილი ბავშვი, არ იყო ნერვები მომშლელი. როგორ სწავლობდა? კარგად. სწავლეთ, კარგად სწავლობდა. ბატონ ტარიელ. როგორ შეგრძნება იყო ბაბუ ადამიანის, ვინც პირველი პირია ამ რეგიონის? ესე იგი თორნიკე იყო ჩემი პირველი შვილის შვილი. ეს დაბადებიდან, ესე იგი, ერთი წლის ასაკში რომ გახდა, მაშინვე ემჩნევოდა რომ იყო კარგი და წარმატებული ბავშვი, იმიტომ რომ თამაშიც უყვარდა, სწავლაც უყვარდა, გვიჯერებდა ყველაფერში, რასაც მეტყოდით. ხო და ჩვენ მაყოფილი ვიყავით ყველანაირად და ერთი სიტყვით ვიცოდით რომ ამ კაციდან, ამ ბავშვიდან კაცი დადგებოდა. რა რჩევებს აძლევთ? ან რა რჩევებს მისცემთ? რა არის პრობლემატური, რაც პირველ რიგში თუნდაც აი ამ სოფელს სჭირდება, ამ მხარეს სჭირდება, მთიანაჭარას სჭირდება? წყლის პრობლემა არის. გზების პრობლემა იყო თითქმის მოწესრიგებულია. ხო და აი ზოგიერთ ადგილებზე, ზოგიერთ სოფლებში გზები კიდე მისაყვანია. ასფალტი დასაგები და მთელი ამბავი, მაგრამ ძირითადად ახლა ისეთი საპრობლემო რომ გადაუწყვეტილი რაღაცა იყოს, არ არის ასეთი რაღაცა ამ ჩვენ სოფელში და სხვაგან ვერ გეტყვი, ჩვენ სოფელში ასეა. ძალიან დიდი მადლობა. საგრძელოსაც ვიტყვი. იცოცხლეთ, ჩვენ სტუმრებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ერთად გაგვიმარჯოს, აქაურობას გაუმარჯოს და სიკეთე ყოფილიყოს აქ. და გაძლიერდეს ჩვენი ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ შუშანა, ბატონ ტარიელ ჩვენი გამასპინძლებისთვის. ვერიქით. და ბოლოს მინდა სანამ დიდი მადლობა უნდა მოგახსენოთ ყველას. შეწუხდით, მოგძანდით. ბოლოს წასვლამდე რა რჩევას მისცემდით თქვენ შვილიშვილს? რა რჩევას მივცემდი და ხალხთან ურთიერთობას, ეს არაკლია მას ხალხთან ურთიერთობა, ხალხი უყვარს, ხალხი აფასებს და მინდა დიდი წარმატებები ვუსურვო და ყოველთვის ხალხთან გვერდში იყოს. აი ამას ვეთქვი. გაუმარჯოს. დიდ მადლობას მოგახსენებთ. ახლა კი ტრადიციულად ჩვენი საამაყო პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ, რომელიც ყველა პირველ კურსელს ულოცავს
უმაღლეს სასწავლებელში მოწყობას, ცხოვრების ახალ საფეხურს და სთავაზობს სწავლასთან დაკავშირებით საუკეთესო ფინანსურ პირობებს. კრედო ბანკის სტუდენტური სესხის უპირატესობა სწორედ იმაში გამოიხატება, რომ სტუდენტებს სურვილისამებრ შეუძლიათ გადასახადი დაფარონ სწავლის შემდგომ პერიოდში, როდესაც მათ 6 თვე ეძლევათ კიდევ სესხის დასაფარად. აი ხულოელები რითგან სხოლდებიან სხვა აჭარლებისგან? ძალიან ბევრი პლუსი და მინუსი არის შეიძლება ითქვას, თუმცა გამოვყოფთი რომ ალბათ ნიჭიერება არის ერთ-ერთი და მათ შორის ის რომ ძალიან რთულ პირობებში უწევდათ ისტორიულად ცხოვრება, ამან გარკვეულწილად ხასიათს პოვა ასახვა და აჭარული სიტყვა ესეთი ინათიანი, ანუ ნიშნავს ცოტა ჯიუტს, პრინციპულს და შეიძლება ესეც დავახასიათოთ ხულოელები. ოჯახზე მოგვიყევი. ყავს მეუღლე და 2 შვილი. მეუღლე რა საქმიანობს? მეუღლე არის მარკეტინგის სპეციალისტი და ამავე დროს ერთ-ერთ სკოლაში არის ინგლისურის მასწავლებელი. ადრეულ ასაკში გავიცანი. აი სკოლის პერიოდში, შემდეგ გარკვეული პერიოდი საერთოდ არ მინახავს დაახლოებით 4-5 წელი. შემდეგ ძალიან შემთხვევით მოხდა ისევ შევხვდი და ნუ რაღაცნაირად გამიცოცხლდა ძველი გრძნობები და შემდეგ გადავწყვიტეთ ოჯახი შექმნა 20 წლის ვიყავი. რაც შეეხება შვილებს, ყავს 5 წლის ელისაბედი და 20 წლის დავითი. რომელიც ძალიან აქტიური ბავშვები არიან და ხვდებიან რომ მამადი თანამდებობაზეა? კი და უკვე დაიწყეს წუწუნი დროსთან დაკავშირებით, თუმცა ეს ბუნებრივია. რა არის აი ბოლო პერიოდის განმავლობაში მთავარი, რასაც ყველაზე დიდ დროს უთმობთ, რომელიმე კონკრეტული შეიძლება მიმართულება, რაც ამ რეგიონს შეიძლება ეხებოდეს. ბოლო 2 წელი გამორჩეულია იმითაც, რომ ყველას მეც და მთავრობის წევრებსაც და ყველას უწევს პანდემიის პირობებში, როგორც ქვეყნის, ასევე რეგიონის მართვა, შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის, თავისი მასშტაბით არის გლობალური და ფიქრობ, რომ მთავარი ამოცანა ახლა არის, რომ ჩვენ შევძლოთ ამ მართლაც ვერაგმტერთან მინიმალური დანაკარგებით და თავაწეულები, მათ შორის საკუთარი თავის კმაყოფილები გამოვიდეთ, რომ ყველაფერი გავაკეთეთ ამ ბრძოლაში და შევძელით ადამიანების გადაწყვეტილებას. ესე ვერ ვართ, ხ სიმართლეს თვალებში რო ჩავხედო, ჯერჯერობით არ გვაქვს სახრაბილო კი არა, ძალიან მძიმე მდგომარეობა ამ კუთხით. რახანა ამ თემას შევეხეთ, აი როგორც ერთი მოქალაქის ამ ქვეყნის ამ პოზიციიდან რო შევხედოთ, რისი ან ვისი ბრალია ეს ყველაფერი. პანდემია არის გლობალური გამოწვევა და ჩვენი ქვეყანა თავის შესაძლებლობით, მათ შორის იმ კულტურით და მენტალობით, რაც ჩვენს ხალხს აქვს, უკვე 2 წელია ეს სისტემურად წარმატებით მართვა ამ ყველაფრის არის საკმაოდ რთული ამოცანა. თქვენ რა თქმა უნდა შემოვიბრუნეთ ალბათ კითხვას და მეტყვით, რას ნიშნავს ეფექტურად და წარმატებით მართვა. გეტყვით, რომ ის რომ ჩვენს ქვეყანას ერთ-ერთი პირველი გქონდა მათ შორის ხელმისაწვდომობა ვაქცინაზე, რომელიც არის ყველაზე მთავარი ინსტრუმენტი ამ პანდემიის პირობებში. ის რომ ყველა მოქალაქის ყველგან დღეს ყველა მუნიციპალიტეტში მიუხედავად იმისა, სადაც ცხოვრობს, შეუძლია აიცრას და დაიცვას როგორც თავისი სიცოცხლე, ასევე ახლობლების და ის რომ ჩვენ მარტივად რომ გითხრათ, ქუჩაში არ ვრჩება ჰოსპიტალური სექტორის მიღმა ადამიანები, ვფიქრობ, რომ ეს არის საკმაოდ ეფექტური მართვა პროცესების. რაც შეეხება ამ ომში გამარჯვებას, თითოეული დაკარგული სიცოცხლე, რომელთა დღესაც არის საკმაოდ მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელი. ეს რა თქმა უნდა ყველა ტრაგედია, როგორც ჩემთვის, ასევე ყველასთვის და მიუხედავად იმისა, ვინ რა პოზიციით მემსახურებით თუ ვართ ჩართული ამ პროცესში, თუმცა ობიექტურად ხალხსაც ესმის, რომ ერთი არის რომ ეს მართვა და მეორე არის რომ რა თქმა უნდა მისცეს საშუალება, რომ ადამიანებმა არ დაკარგონ სამუშაო ადგილებს. აი ამას შორის არის ძალიან ზომიერი შვალეთი ყოველთვის საპონული. ექსკლუზიურად მინდა გაგანდოთ ერთი სიახლე. ჩვენ უკვე შევთანხმდით კონკრეტულ საინვესტიციო ჯგუფთან, რომ ბათუმში აშენდება პალმას მსგავსი ახალი ხელოვნური კუნძული. და საკმაოდ დიდი ინვესტიცია იქნება იქ გათვალისწინებული. წელს დავიწყებთ უკვე ძალიან სიღრმისეულ
კვლევებს. ეს ბათუმში იქნება? კი, ბათუმში იქნება და როგორც დუბაიშია დაახლოებით ესეთი. დაახლოებით მსგავსი და იქნება მოწვეული საერთაშორისო არქიტექტორები, დიზაინერები, მშენებლები და როგორც კი ამ კონკრეტული პროექტის ტექნიკური, ეკონომიკური სიცოცხლის უნარიანობა დამტკიცდება, უკვე ძალიან მალე დაიწყება მისი მშენებლობას და რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. ეს იქნება ერთის მხრივ უნიკალური პროექტი თავისი მნიშვნელობით და ჩვენ უკვე შევძლებთ რომ მათ შორის სოფლიო პროგრესს კიდევ უფრო მეტად დაუწყოთ ფეხი და უკვე ზღვაში შევძლოთ ახალი ტურისტული ლოკაციის გაჩენა და ამას რა თქმა უნდა დაემატება ის ახალი ეკონომიკური შესაძლებლობები და სამუშაო ადგილები. ჩვენ ვილაპარაკეთ ხულოზე, ხა მინდა რომ რაღაცა ესეთი კონტრასტული კითხვა დავსვა. რით განსხვავდება ზღვის ზოლისგან ზემოაჭარა და ზემოაჭარლები და ამასთან ერთად ჩირუხის პროექტზეც რო ვისაუბროთ. კი, ვფიქრობ რომ აი ზღვის ესე ტრადიციულ ტურისტთან ერთად შეიძლება უფრო მეტი პოტენციალიც კი აქვს მაღალმთიან აჭარას, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ყველა ტურისტს როგორც ადგილობრივს, ასევე საერთაშორისო ვიზიტორებს აინტერესებს როგორც ზღვა, ასევე რა თქმა უნდა მთაც და ის ძალიან ლამაზი და მაგარი ადგილები, რომელიც აჭარაში და მთლიან ქვეყანაშია, თუმცა აჭარაში განსაკუთრებით ბევრია და ტურიზმის განვითარება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი მაღალმთიან აჭარაში. ჩირუხში გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტი, ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ზიპლაინი და წეღა როგორც თქვი, ტურისტებისთვის მნიშვნელოვანია სიახლეები, რომელთაც ყოველწლიურად უნდა დავხვდეთ მათ და იმედი მაქვს რომ მე მალე შევძლებთ ამ პროექტის დაწყებას, ასევე მშენებლობის დასრულებას და ერთ-ერთი ახალი საინტერესო ტურისტული მიმართულება გახდება და შვახევისთვის კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობების შექმნა შეგვეძლება ყველას ერთად, ასევე კურორტი გოდერძი, ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული სამთო-სათხილამურო კურორტია და მიუხედავად პანდემიისა 20-ზე მეტი პროექტი ხორციელდება. თქვენ რომ წარმოიდგინოთ, სადაც მაღალმთიან აჭარაში, სადაც ეს ამის წარმოდგენაც კი შეუძლებელი იყო, შეიძლება წლების წინ 5 ვარსკვლავიანი, 4 ვარსკვლავიანი სასტუმროები, ასევე გზაც ძალიან აქტიურად მიმდინარეობს, სამცხე-ჯავახეთის დამაკავშირებელი უოზარზმის გზის მშენებლობა, ასევე ყველგან ვაკეთებთ ახალ თანამედროვე წყალმოარაგება, წყალიანობას. ეს არის კონკრეტული სამეურნეო საკითხები, რომელიც იქ მაცხოვრებელი ადამიანებისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შვახევი სპორტული ტურიზმის განვითარებასთან ერთად იძენს ახალ დატვირთვას, ახალ შესაძლებლობას. იქ ჩვენ გომარდულში წელს დავიწყეთ ახალი სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რომელიც მოგცემს საშუალებას სპორტული ტურიზმით რეგიონი დავტვირთოთ მთელი 4 სეზონის განმავლობაში. ასევე რამდენიმე ახალი ლოკაცია შეირჩა, როგორც ჭვანაში, რაც შეეხება ქედას. ქედას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. სასწაული მე განსაკუთრებულად მიყვარს ქედაში ასვლა და წაყვანა ჩამოსული ჩემი მეგობრების, რომლებიც საქართველოში აჭარაში პირველად არიან და საოცარი ადგილებია, საოცარი სამზარეულოა და საოცარი რესტორნები არის, მათ შორის და მაგარი გულიანი ხალხი. კი, გულიანი ხალხი და აი მთელი ხიბლი არის აი ამ ავთენტურობაში, რომელიც ჯერ კიდევ შენარჩუნებულია. კი, და მევენახეობის კუთხითაც იქ რამდენიმე შატო უკვე გაკეთდა. ხელვაჩაურს უფრო ინდუსტრიული დატვირთვა აქვს. აქ სხვათა შორის აქ ახლოშია ინდუსტრიული ზონა, სადაც დაახლოებით 75-80 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ეს შექმნის 1500 ახალ სამუშაო ადგილს, სტაბილურს და ხელვაჩაურის განვითარება იქნება უფრო ინდუსტრიული და ამის შესაძლებლობა არსებობს აქ. ბოლო პერიოდში ყველა ეს დიდი ტურისტული პროექტი ქობულეთის მიმართულებით ვითარდება. იქ გვაქვს ძალიან დიდი და შეიძლება ითქვას ამბიციური გეგმები, რომელიც უკავშირდება ახალი მწვანე ქალაქის მშენებლობას. კერძო ინვესტიცია იქნება ეს 100%-ით. პანდემიამ ცოტა შეაფერხა ამ პროექტის განვითარება, თუმცა იმედი მაქვს, რომ უკვე შემდგომ თვეებში კიდევ უფრო მეტი დინამიკით მოხდება ამ პროექტის განხორციელება და ასევე არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან. ქობულეთს პირველად აქვს თანამედროვე ბულვარი უკვე 3 კილომეტრზე მეტი, ასევე წელსაც დავუმატებთ დაახლოებით ნახევარს.
თორნიკე, საკუთარ თავს გვერდიდან როგორ შეაფასებთ, როგორ დაახასიათებთ? ალბათ ვარ საკმაოდ ამბიციური და არც უმალავ, თუმცა ეს არასდროს არ გაცდენია რაღაც ჯანსაღ საზღვრებს. ფეთქებადი ხარ? კი და ფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი სისუსტე, რომელიც ადრე უფრო მახასიათებდა, თუმცა რაც უფრო წლები გადის და მიმატება ასაკიც, ამას ვთვლი, რომ დავაბალანსო სიფიცხე და ფეთქებადობა, ცოტა დისკომფორტი შექმნელი არის კონკრეტულ გარემოში. კი, და სხვაებისთვისაც. ანუ თუმცა ეს ამას ვიაზრებ და ვცდილობ როგორმე მოვენა. კეთილი ხარ? რას ამბობენ შენს? ფიქრობ კი, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერი ისე ვერ გავაკეთო, როგორც ვიღაცას სურდეს, თუმცა ცუც ვერანაირ ვერ გავაკეთებ და მართლა ყველა SMS-ი თუ შეტყობინება რაც მიმიღია, პირადად თუ ვინმე საშუალებით არასოდეს არც ამ პოზიციაზე ყოფნის და არც ადრე, როგორც მინიმუმ ყურადღების გარეშე არ დამიტოვებია, იმიტომ რომ ადამიანს ვინც მოგმართავს და აქვს იმედი, რომ რაღაც კონკრეტულ საკითხში მიეხმარები, ეს იქნება ჯანმრთელობასთან დაკავშირებული თუ სხვა კონკრეტული თემა, როგორც მინიმუმ ყურადღებას იმსახურებს და უნდა იყოს საკუთარ თავთან მართალი. მართალი რომ ყველაფერი გააკეთე, რაც შეგეძლო. განსაკუთრებით მაშინ, როცა ფორმალურ პასუხისმგებლობას გაქვს ამის კეთების. თავად ყველაზე მძიმე პერიოდი რა გახსოვს ცხოვრებიდან? ეს ალბათ ჩემს პირად ცხოვრებას და ჩემი უღრის ჯანმრთელობას უკავშირდებოდა წლების წინ, თუმცა მადლობა ღმერთს ყველაფერი კარგად დასრულდა. ის ერთგვარი გამოცდილება იყო, რომელმაც კიდევ უფრო მეტად გაამყარა გარკვეული ურთიერთობები. ყველაზე მაღალი სტატუსი და თანამდებობა გაქვთ აჭარაში, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. თუმცა პრეისტორიას რო გადავხედოთ, აი ასლანის პერიოდში რამდენი წლის იყავით? 2004 წელს იყავით 15 წლის, კი. აი ასლანიდან მოყოლებული დღემდე თქვენს მოსვლამდე როგორ შეაფასებდით ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პოზიციაზე იყო? ფიქრობ, მათ შორის ძველ პერიოდში 90-იან ეთნებში, მათ შორის ბატონ მასლანმაც გარკვეული კონტექსტით ის თავის პასუხისმგებლობას შეესრულა, რაც უნდა შეესრულებინა, თუმცა შემდეგ იქ იყო გარკვეული, შეიძლება ითქვას ძალიან დიდი შეცდომებიც და შემდეგ პერიოდს რაც შეეხება, ფიქრობ, იმდენად შესუსტებული იყო აქ მართვა, რომ გამჭირდება მის შეფასება. ველდებოდი ეგეთ დიპლომატიურ პასუხს, თუმცა სხვათა შორის თქვენი წინამორბედი დღეს დიპლომატია, ზურა პატარაძეს გულისხმობ და ჩემი პირადი აზრია და ჩემი მეგობრების ისიც ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ძალიან ნიჭიერი ადამიანია, რომელიც რეგიონსაც გამოადგა და ეხლა ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს ჩვენს მეზობელ ქვეყანაში. ეს საქმე ყველასთვის მნიშვნელოვანია ჩვენი. კი ბატონო. ღრმა ბავშვობა გავიხსენოთ. სწავლის რა გზა გაიარა თორნიკე რიჟვაძე? სხვათა შორის საინტერესო პირველი კლასი მქონდა, პირველი რამდენიმე თვე, არც თუ ისე კარგად გამომდიოდა სწავლა და ცუდი ნიშნებიც მიმიტანია სახლში და სულ დღეურს მალავდი. პირველი 3 თვე და შემდეგ უკვე რაღაცნაირად გამინათდა ალბათ და შემდეგ უკვე ყველაფერი კარგად დაეწყო. რა თქმა უნდა იყო როგორც კარგი სწავლა, ასევე კარგი შატალოების, მათ შორის უბანში ფეხბურთის, რომელიც ძალიან კარგად არ გამომდიოდა, თუმცა მაინც მიწევდა. ცდილობები იყო. კი. თორნიკე, ჩვენ ახლა უახლოვდებით ადგილს, რომელზედაც ამბობენ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვსო. ჩვენ ვართ ახლა გონიოს მახლობლად და აქ ცალკე კიდე მე რამდენიც ვიცი, ქალაქის გაშენება იგეგმება და რა იქნება აქ? აქ იქნება ახალი ქალაქი და რა თქმა უნდა თქვენს დაგპატიჟებთ, როცა დასრულდება ამის მშენებლობა. ეს არის ყოფილი სამხედრო პოლიგონი და ის ხედვა, რომელიც ბათუმის ცოტა უფრო ექსტენსიურ განვითარებას ეხება, პირველ რიგში გულისხმობს გონიოს ახალი ქალაქის მშენებლობას. აქ არის დაახლოებით 320 ჰექტარი ტერიტორია აუთვისებელი. გარკვეული განაღმითი და მოსამზადებელი სამუშაოები უკვე ჩატარებულია და უკვე წლის ბოლოსთვის ჩვენ გეგმავთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად და ინვესტორთა ჯგუფთან, კონსორციუმებთან ერთად ძალიან აქტიურ მარკეტინგს ამ ადგილის. ეს იქნება ერთის მხრივ
ტერიტორიალური იურისდიქცია შეიძლება ესე ვთქვათ და იქნება ყველა ის თანამედროვე ინფრასტრუქტურა, რომელიც თანამედროვე ევროპულ საერთაშორისო მნიშვნელობის ქალაქს ესაჭიროება თავისი სამართლებრივი რეჟიმით და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი საერთაშორისო ბრენდით, როგორც დეველოპმენტის, კაზინოების, ასევე ფინანსური დანიშნულების ცენტრები. ჩვენი ქვეყნის ისტორიას თუ უახლეს ისტორიას თუ რამე სიმანხინჯე გააჩნდა, ეს სწორედ აქ იმყოფებოდა ამ ლამაზ ადგილას რუსული ბაზები და სხვა შორის მანქანაში მითხარი რომ გამნაღმელები მუშაობდნენ, ანუ ეს მემკვიდრეობად კიდე ნაღმები იყო, ხო შემორჩენილი მაგალითად. კი, დარჩა და ეს არის პოტენციურად აქ საერთოდ და შავი ზღვისპირეთში კიდევ ერთი ახალი მარგალიტი. და სხვათა შორის იქნება ძალიან დიდი კონტრასტი თუ რაც შეიძლება ტრანსფორმირდეს ყოფილი სამხედრო ბაზა და ეს გაკეთდება ყველა საერთაშორისო ნორმის და საერთაშორისო სტანდარტის დაცვით, მათ შორის გარემოს დაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით. ეს არის პოლიგონის ერთი ნაწილი, ასევე შემდგომ არის დაახლოებით 48 ჰექტარი და ეს ერთიანობაში 320 ჰექტარზე მეტია და ყველა ერთად მუშაობთ საქართველოს მთავრობასთან ერთად, რომ ძალიან მალე შევძლოთ ამ პროექტის დაწყება, ახალი ქალაქის მშენებლობა და ეს არ იქნება რენდერების დონეზე, ეს იქნება კონკრეტული რეპუტაციული საერთაშორისო ინვესტორები და ეს იქნება რეპუტაციული საერთაშორისო პროექტი პირველ რიგში, რომელიც ახალ დინამიკას მისცემს მთლიანად ბათუმის და ჩვენი ქვეყნის განვითარებას, იმიტომ რომ თავისი მნიშვნელობით შეიძლება ითქვას, რომ ეროვნული მნიშვნელობის პროექტი იქნება გონიოს შემდგომი განვითარება. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთის ნახვა 6-8 წლის შემდეგ. კი, რომელსაც აუცილებლად ვნახავთ. სტადიონი. დავიწყებ იმით, რომ ამ ქალაქში განსაკუთრებით უყვართ ფეხბურთი და ყველა ბათუმელის ნატვრა იყო, რომ ბათუმს ქონოდა თანამედროვე სტადიონი. სამწუხაროდ ძველი სტადიონი, რომელიც დაინგრა 2006 წელს მაშტაი ხელისუფლების დროს, 15 წლის განმავლობაში ყოველ წელს ბათუმელები ხალხი ელოდებოდა ახალ თანამედროვე სტადიონს. ძალიან ბევრი სირთულე ახდათ ამ პროექტის განხორციელებას, რამდენჯერმე დაანონსდა, შემდეგ რამდენჯერმე მოხდა ამ კონკრეტული პროექტის დაწყება, თუმცა სამწუხაროდ ვერც ერთჯერ ვერ მივიდა ეს საქმე ბოლომდე და დღეს ძალიან საამაყოა, რომ ქალაქს და ქვეყანას შეემატა ამ მასშტაბის ნამდვილი ინფრასტრუქტურული ნიმუში, რომელიც არის სიმბოლო და მაგალითი როგორც აღშენებლობის ერთის მხრივ, ასევე რა თქმა უნდა იმედი ჩვენი სპორტის და ფეხბურთის განვითარების. რამდენიმე წლიანი გამოწვევების, სირთულეების მიუხედავად, საბოლოო ჯამში ყველამ ერთად, ყველას მონაწილეობით შევძელით, რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო და დღეს მე ვარ ძალიან მოხარული და ამაყი, რომ ამდენი ხნის ნატვრა, ამდენი ხნის დაკვეთა პირველ რიგში ბათუმელების არის შესრულებული, მათი ოცნება არის ახდენილი და ამ სტადიონზე არ მეპარება ეჭვი, რომ ჩვენ არაერთ ძალიან დიდ გამარჯვებას ვიზეიმებთ. საოცარი შეგრძნება არის და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ადამიანს ენდომებოდა ეხლა ჩემ ადგილზე ყოფნა. საოცარი სტადიონი გამოვიდა. მე პირველად არ ვარ, გულწრფელად რო გითხრა, ვარ ბათუმის დინამოს თამაშზე ნამყოფი, თუ არ ვშთები ევროპა ლიგის თამაშზე, მაგრამ არ ვიცი, ბევრი ასეთი სტადიონი ჩვენს ქვეყანას. და ის მუხტი, რაც აქ არის და აღშენებლობა, რომელიც ყველას გვჭირდება ჩვენი ქვეყნისთვის და იმედი მაქვს, რომ მიუხედავად პანდემიისა, ხშირად შევძლებთ, რომ უმასპინძლოთ როგორც მატჩებს, ასევე რაც ყველაზე მთავარია, გულშემატკივრებს. ალბათ ფეხბურთელებისთვისაც დიდი мотиваცია ჰქონდეთ ასეთი არენა და თამაშობდნენ აი ასეთ გარემოში და ბათუმელი გულშემატკივარი ცნობილია თავისი მხარდაჭერის მუხტით. კი.
მათი ერთგულებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი შემართებით. მოკლედ, წარმატებები ყველას, ვინც ამ სტადიონზე ფეხს დაადგავს. ბათუმის დინამოს კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში, ასევე საქართველოს ნაკრებს თუ როდესაც მოუწევს აქ თამაში და ყველა ქართულ გუნდს, ვინც აქ ფეხს დადგავს და ერთი დიდი სიამოვნებაა ნამდვილად იმყოფებოდი ამ მოედანზე, რომელსაც ქვია ბათუმის აჭარა-ბეთ არენა. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ცოტა ეგოისტურად გამომდის და მაყურებელთანაც ბოდიშ ვიხდი, მაგრამ მინდა ვისარგებლო შემთხვევით აქ ყოფნის და აქედან ისე არ მინდა წავიდე, რომ ბურსფეხი არ დავარდო. წავედი. სხვა შორის მოვემზადე კიდევაც შესაბამისად. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის რეალის გულშემატკივარი ვარ, მაინც ამ მაისურს უკან რამოსი უნდა ეწეროს. თორნიკე, მშენებლობები, ბათუმის განაშენიანება ერთი პერიოდი თითქოს უკვე რაღაც ირაციონალურად წავიდა, არითმეტიკული პროგრესიით წავიდა და ერთი შეხედვით ადგილი, რომელიც მიუხედავი იყო, უცებ განაშენიანდა და ბათუმი გაიზარდა მოთხოვნა უძრავ ქონებაზე და მე არ მეგულება არა მარტო საქართველოში, ზოგადად ამიერკავკასიაში რეგიონი, ქალაქი, რომელიც ესეთი სისწრაფით უცებ ესე გაშენდა. როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა ამას ყველაფერს ლიმიტი, თუ რაღაც არსებობს კიდე პროექტი, რომელიც კიდევ უფრო მეტად გაზრდის ბათუმს? ბათუმი ყოველთვის იყო წარმატების ისტორია, ეს არ დაწყებულა არჩევნის დროს, მანამდეც ძალიან ბევრი წარმატება იყო და მომავალში ესე იქნება და ყველა მმართველის თავარი ამოცანა არის, რომ კიდევ უფრო მეტი განვითარება, კიდევ უფრო მეტი წარმატება გქონდეს, მაგრამ პროპორციებით და გარკვეული პროგრესით თუ ვისაუბრეთ, შეფარდებით ხო ყველაფერი? ჩემი აზრით არის სადღაც 20% ალბათ ათვისებული, რის გაკეთებაც აქ შეიძლება. იმიტომ რომ ძალიან დიდი შესაძლებლობებია, ბევრი მიმართულებით იქნება ეს პირველ რიგში ინფრასტრუქტურა და არჩევნების შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ ბათუმის მუნიციპალური განვითარება სულ სხვა ეტაპზე იქნება, ხარისხობრივად და რაოდენობრივად აყვანილი. ძალიან ბევრს მუშაობთ, რომ ქალაქს გქონდეს ყველაფერი გრძელვადიანად მოწესრიგებული. ეს პირველ რიგში არის განაშენიანება და გენგეგმაზე უკვე დაიწყეთ მუშაობა და უკვე შესაბამისი კონტრაქტი არის. ასევე რა თქმა უნდა, ავტობუსების პარკი, ასევე მიწისქვეშა კომუნიკაციები, გზები, ისაც უნდა გააკეთოს ქალაქის სანიაღვრე სისტემები. ხელმძღვანელობა, ასევე ნაგავსაყრელს დავხურავთ უკვე წლის ბოლოსთვის, ასევე შემოვლით გზას ვაშენებთ, რომელიც კვარიაც, სარფს, ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის. მე საქმე ვიტყვი, რომ გაოგნებული ვიყავი მთელი დღეების განმავლობაში. ეხლა პრაქტიკულად თვეზე მეტი გამომივიდა, რაც ჩემი ცოლ-შვილი ბათუმში იყო, კერძოდ ურბში, სადაც ტურისტების ტევა არ იყო. და თვალშისაცემი იყო ის, რომ ყოველთვის შესასვლელთან იდგა ადამიანი, რომელიც პირბადის გარეშე არავის არ უშვებდა შიგნით და ეს ძალიან ბევრისთვის წესით უნდა იყოს, მაგალითად დეტალია წვრილმანია, მაგრამ ეს არის ის, რასაც ქვია სოციალური პასუხისმგებლობა. ყველაზე საამაყო პროექტი რა შეგიძლია რომ დაგვისახელო? მე გეტყვით, რომ პანდემიამდე განსაკუთრებით საამაყოდ მიმაჩნდა, რომ ბათუმი გავხადეთ ევროპაში ყველაზე საინტერესო ტურისტული მიმართულება, ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება 2019 წელს მადეირაზე და ნუ რა თქმა უნდა, მაშინ ცოტა სხვა რეალობა იყო და პრიორიტეტებიც სხვა იყო. ეხლა რაც შეეხება დღევანდელი გადასახედიდან, ჯერ ერთი რომ არც ერთი პროექტი არ არის აჭარაში გაჩერებული, არც ერთი. აი 30 წლის განმავლობაში გაჩერებული თემები ყველა გაცოცხლდა და ყველა არის დასრულებისკენ. ყველა ის მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გქონდა, ჩემთვის ეხლა ჩემი ფესვებიდან გამომდინარე, ხულოზარზმის გზა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. სიბერეს როგორც ხედავ და სად? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აქ ბათუმში, აჭარაში, ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ბევრ გამომიწია ცხოვრება, მათ შორის 2 წელი, 3 წელი, თუმცა ყველაზე ბედნიერი ვარ ამ ქალაქში, ამ კუთხეში, ამ ხალხთან და რა თქმა უნდა, მომავალს აქ ვხედავ ჩემ თავს.
თუმცა რა თქმა უნდა, რაღაც ეტაპი იწყება, რაღაც ეტაპი სრულდება, ჯერ ამაზე ადრეა საუბარი, მაგრამ მე მინდა რომ ვიყო მართალი იმ საქმეში, რასაც ვაკეთებ, მართალი ვიყო რა თქმა უნდა ხალხთან და ალბათ მინდა რომ ის რაც დავპირდი, შევასრულო და საბოლოო ჯამში გავიმარჯვოთ. თორნიკე, თავისუფლება რაშია? სხვათა შორის რთული კითხვა. თუ კარგად გავიაზრებთ, ალბათ თავისუფლება არის ჩემთვის იმის კეთება, რაც მინდა. და როცა მინდა. გაქვს ამის ფუფუნება? აქ შეგნებული თვითშეზღუდვა მაქვს დაწესებული. გარკვეული გარემოებიდან. აი ეს თვითშეზღუდვა რომ მოგვეხსნა, რას გააკეთებდა თორნიკე რიჟვაძე, თავი რომ უფრო თავისუფლად ეგზნო? მე თავისუფლად გზნობ ეხლაც თავს ოღონდ მართლა, იმიტომ რომ ვაკეთებ იმას, რაც მინდა, რაც მომწონს. თუმცა რაღაცა შეზღუდვები თუმცა გვაქვს ნუ იგივე ასაკიდან გამომდინარე და ყოველფერიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა ეს გასაგებია და ამ კონკრეტულ თვითშეზღუდვაზე ყველა შეგნებულად თავხდებით. რაც შეეხება რას გავაკეთებდი, ალბათ როცა მორჩები 10 წელიწადში ამ ეტაპს ჩემს ცხოვრებაში, მე რომ ნახოთ. თორნიკე, მოდი მაყურებელს უთხრათ, რა არის ოცნების ქალაქი? იდეა პრინციპში ობიექტური საჭიროებიდან გამომდინარე დაიბადა და შესაბამისად ეს იყო პრობლემა, ყველაზე დიდი ალბათ ბოლო 10 წლების განმავლობაში აჭარაში გეოლოგიიდან გამომდინარე, მეწყრული პროცესებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ეკომიგრანტი ყავს, რომლებიც ნაწილი აჭარის ფარგლებში ცხოვრობს, სხვაგან ოღონდ ნაწილი აჭარის ფარგლებს მიღმა სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. თუმცა 2010-2011 წელს დაიწყო გარკვეულწილად მიგრაციული პროცესი მთიდან. იყო ოჯახები, რომლებსაც სახელმწიფომ ვერ შეექმნა პირობები იქ უსაფრთხო ცხოვრების და ჯამში მივიღეთ სადღაც 1500-1600-ზე მეტი ოჯახი, რომელიც რო წარმოვიდგინოთ, აი ჩვეულებრივ მოყავს ქალაქში კარდონის და რაღაც ესეთ კუსტარულად დამზადებულ პირობებში ცხოვრობენ ყოველგვარი წყალმარაგების, კანალიზაციის გარეშე, ანტისანიტარია. ბევრი მსჯელობის შედეგად გადავწყვიტეთ, რომ სახელმწიფოს აიღო ეს სოციალური პასუხისმგებლობის შესრულების ვალდებულება და დავაპროექტეთ პირველი ფაზა პროექტის, რომელიც დააკმაყოფილებს 582 ოჯახს და შემდეგ უკვე აი პირველი ფაზის დასრულების შემდეგ უკვე დავიწყეთ დაპროექტება მეორე ფაზის. თორნიკე, ლოკდაუნმა რამდენად შეუშალა მშენებლობას ხელი? ზოგადად იყო გამოწვევა გარკვეული კვირების განმავლობაში, თუმცა აი მე ესეთი პრინციპული შეფერხება არ ქონია ამ პროექტს. მთელი მთავრობა, ყველა ვინც ჩართულია ამ პროექტში, განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ ამ პროექტის შეუფერხებელ განვითარებას. ეს მართლა იყო და დღესაც უკვე მეზობლად დღესაც ჩანს ის მუყაოს ქალაქი და უკვე ეს მშენებლობა, ეს პროექტი მოგცემს საშუალებას, რომ უამრავი ოჯახი, რომლებიც წლების განმავლობაში აქ გაუსაზღრის პირობებში ცხოვრობდა, ყოველგვარი ინფრასტრუქტურის გარეშე, ყოველგვარი სოციალური და ყოფითი პირობების გარეშე, უკვე წლის ბოლოსთვის პირველი ფაზა დასრულდება, 582 ბინა გადაეცემათ იქ მაცხოვრებლებს და უკვე დავიწყეთ პროექტირება მეორე ფაზის, რომელიც ჯამში მოგცემს საშუალებას ყველა ოჯახი, ვინც არის უსახკარო, ვინცაც ყავს ოჯახში შეშემე პირი, ვეტერანი, ასე შემდეგ შესაბამის კრიტერიუმებით იქნას დაკმაყოფილებული და უკვე 2023 წლისთვის გეგმავთ, რომ სრულად დასრულდეს ეს პროექტი და აშენდეს ოცნების ქალაქი. ჯამში 1500-ზე მეტი ბინა აშენდება და შესაბამისად კრიტერიუმების და პრიორიტეტების მიხედვით უკვე მოხდება ეტაპობრივად გადაცემა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არ არის მხოლოდ ცალკე აღებული საცხოვრებელი ბინები, აქ იქნება მთელი დამხმარე ინფრასტრუქტურა, ბათუმის მერია ახორციელებს უკვე წყალმომარაგების პროექტს, ასევე პროექტში გათვალისწინებული არის როგორც სკოლა ბავშვებისთვის, ბაღი, სათამაშო მოედნები, ყველაფერი, რაც მათ აქ ესაჭიროებათ ნორმალური ცხოვრებისთვის.
თვალითაც კი ძალიან მძიმე სანახავია ის სურათი, რაც ამ შენობების მიღმა არსებობს დღევანდელ დღეს რა და რამდენად ეყოფა ყველას დღეს ვინც მანდ არის. ჩვენი მთავარი ამოცანა სწორედ ეგ არის პირველი ფაზა, ამიტომ ახსენე რომ პირველ ფაზაზე რის საშუალებაც გქონდა ჩვენ, მათ შორის ტერიტორიითაც ასევე საბიუჯეტო სახსრებითაც ეს იქნება დასრულებული წესვე და უკვე დაწყებულია მეორე ფაზაზე მუშაობა. ამიტომ არც ერთი ოჯახი, ვისაც აქვს ამის საჭიროება, არ დარჩება ამ პროექტის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე იმის დამატება მინდა რომ ამ პროექტის დასრულების შემთხვევაში თუ როდესმე რაიმე სახელმწოდება თავის შინაარს ამართლებდა და სიტყვა ოცნება ამ შემთხვევაში ყველანაირი უტრირების გარეშე შინაარსობრივად ნამდვილად ოცნების და საოცნებო ქალაქი იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ახდენილი ოცნების ქალაქი ყველასთვის. ყველა ღირსეული ადამიანის თავარი ღირებულება ისევ ადამიანი და მისი უფლებებია. გადაცემის დასაწყისში ნახსენები ადამიანები იმედია მალე უფრო მყარ კედლებს იპოვიან ვიდრე მუყაოა და ის მუყაოს ქალაქი, რომელიც ბათუმის შემოგარენშია. აჭარა ყველას გვიყვარს და ყველა აჭარელს მშვიდობას და რაც ყველაზე მეტად გვჭირდება ჯანმრთელობას უსურვებთ. ამ რეგიონს განვითარების საკუთარი გზა აქვს. მე კი მომავალ კვირამდე ჩემსას მიუყვები. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.